ინგა ნამცხვარს კი აცხოვ, მაგრამ რატომღაც სუნი არ დგას. რას უნდა ქონდეს გოგო სუნი? ეხლა დავიწყე კეთება ამ წამს. შაქარს, ქვილს თუ ვანილს. ვაიმე ვანილი დამავიწყდა. ომარიკო მომაწოდე რა ეგ ვანილი მანდ დევს. მომაწოდე ბიჭო. აუ თიკოს დაურეკავ გადმოვიდეს. დაუპატიჟოთ. სულ ტყუილად გიხადია, ეს ნამცხვარი დღეს არ გაიჭრება. ხვალ კი ბატონო. ნამცხვრის მუღამი ეხლა მაქვს და რა გავაკეთო? მუღამი რა სიტყვაა, გოგო, იმეტყველე წესიერად რა. ომარიკო, მიდი რა ეგ მიქსერი შეაერთე შტეფცელში. აუ, დღეს მინდოდა მე ნამცხვარი. ადრე რო დავიძინო, მალე გათენდება? მალე გათენდება, ხო? ეხლა არ დაიძინო, ოღონდაც კაცო 8 საათია ჯერ. გაგიტყდება მერე ძილი და მე უნდა გამაღვიძო. მიგა სიკვდილე ფიცოდე. იმედია ეხლა მაინც გამოგივა ნამცხვარი. წინაზე რო შაქარით დაგავიწყდა და პური გამოგივიდა ნამცხვრის მაგივრად. ვაიმე ეგ რა დამემართა კაცო მაშინ, ჰა? მაგრამ წვნიანთა რა გემრიელი გამოდგა მერე აღიარე? მაგ დღეს წაშლა მინდა მეხსიერებიდან. სამუდამოდ. აუ მაგარი მეძინება რა. აუ დაილეწა ყველაფერი პროსტა. ვაიმე რა ხდება კაცო? სიკვდილის ბუზიც მოსულა.